დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ქვეყანა ცხოვრობს განსხვავებული რეჟიმით, ამიტომ საჭირო გახდა სასწავლო სამომცდელო პროგრამის შეუფერხებლად და უწყვეტად მიწოდება, განსაკუთრებით სასკოლო მზაობის ბავშვებისათვის. ამიტომ ჩვენ შევქმნით ალტერნატიული სწავლების გეგმა. ჩვენ გავითვალისწინეთ საქართველოს განათლების რეკომენდაციები და მის მიხედვით შევიმუშავეთ დისტანციური სწავლების მოდული. მოდულის შექმნაში აქტიური მონაწილეობა მიიღო ფსიქოლოგმა, მეთოდისტმა, ინკლუზიური დარგის სპეციალისტმა, ხოლო მოდულის განხორციელებაში ჩართულები არიან აღმზრდელები, სპეცმასწავლებლები, მუსიკის მასწავლებლები, მშობლები და აღსაზრდელები. ყოველი კვირის ხუთშაბათს ჩვენ ისეც ჰქონდა მანამდე მშობლის საათი, ხოლო ახლა განსხვავებული ფორმატით მიმდინარეობს მშობლის საათი დისტანციურად. მშობლის ჩართულობა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რათა ჩვენი სასწავლო პროცესი უფრო მრავალფეროვანი და განსხვავებული იყოს. ჩვენ მივიღეთ მშობლებისგან უკავშირი, ყოველდღიურად გვიგზავნიან სურათებს, ვიდეორგოლებს, ჩვენს მიერ შემოთავაზებული აქტივობების შესაბამისად. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს არაქართულენოვანი ჯგუფები, სპეციალურად მათთვის შეიქმნა დისტანციური სწავლების მოდული ორ ენაზე, რომელიც აქტიურად მიმდინარეობს ამ ჯგუფებში. ჩვენ გავითვალისწინეთ საგანგებო მდგომარეობა, მისი მოთხოვნები და ჩვენი აქტივობები შესაძლებელია ჩატარდეს სახლის პირობებში მინიმალური რესურსების გამოყენებით. ეროვნული სასწავლო გეგმისა და სტანდარტის შესაბამისად ჩვენ შევიძინეთ წიგნები, მეთოდური მასალები, თვალსაჩინოებები, საკანცელარიო ნივთები, ხოლო აქტივობებში გადაღებული მრავალფეროვანი დეკორაციები ჩვენი აღმზრდელების ნამუშევრებია.